მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate, დაგიბრუნდით ახალ ვიდეოთი. დღეს მე უნდა შემოგთავაზოთ Clash Royale-ზე ვიდეო, რა თქმა უნდა, და დღეს მეგობრებო, ჩვენ შევუტევთ ისეთი დეკით, სადაც არც ერთი ლეგენდარი კარდი არ იქნება. დამერწმუნებით, ეს ბევრს გინდოდათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მწერდა Facebook-ზე, მათე მაგათად ამიყვანეს 3500 თასზე, იმიტომ რომ ვერავდი ვარ, მათე ამიყვანეს 3000 თასზე. გთხოვ და ასე შემდეგ, რაცაც მე ვერ გისრულებდით ამ თხოვნას, იმიტომ რომ არ შემიძლია ძალიან ბევრი მომწერა ეს და ვიღებ ა ვიდეოს, ასე რომ უყურეთ ვიდეოს, თუ არ ყავთ ლეგენდარი კარდი, ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი მაგარი კარდი, რომელიც გამოგადგებათ და აწევთ თას, ასე რომ ყურა დღევით უყურეთ ვიდეოს, დალაიქეთ რა თქმა უნდა, დააკლიკეთ რეკლამებს და აბა დავიწყოთ მეგობრებო და ნახოთ როგორ დეკი იქნება ეს. Ну, შევიდეთ მეგობრებო, ჩემ აკაუნტში და ნახოთ მეგობრებო, რა კარდებია ესენი. ვარ 4000 თასზე და დამერწმუნებით გამიჭირდება მოგება უ ლეგენდაროთ, მაგრამ ყველანაირად ვეცდები. Ну, დავიწყოთ თუ რა კარდები უნდა ჩავსვათ, როგორც ხედავთ, ეს არის ოლკირიე პირველი, რომელიც არის ძალიან მაგარი კარდი და თავიდანვე ხმარობდი, გოლემი 6 ლეველზე მყავს, შემდეგი არის ექსიკიუშენერი, შემდეგი ეპიკ კარდი ვიჩი, 3 ეპიკ კარდი მყავს, შემდეგი არის ზაპი. შემდეგი არის ფაიერბოლი, გეყოლებათ ყველა, ასევე გეყოლებათ ინფერნო ტაუერი და შემდეგი არის აი სპირიტი. დამერწმუნებით, არც ისეთი ზნელი კარდებია, რომ ესენი მოიპოვოთ და გააძლიერათ, ასევე აბა თქვენიცით ჩასვით ეს დეკი და იაქტიურეთ და დაუმოღამეთ, იმიტომ რომ საკმაოდ მაგარი დეკია და სხვადასხვაშორის ამ დეკს ხმარობდი ადრე, ძალიან ადრე და მოდით მეგობრებო, აქ ინფერნო ტაუერი დავსვათ, რომ ჰოგრაიდერი შევაჩეროთ, მშვენიერია, არ ამგონი აქ ჰოგრაიდერმა ბევრი დაგვაკლოს, მაგრამ კონებს გადარჩა, კი გადარჩა და ერთ-ორჯერ მოგვარტყავს, არა უშავს, ერთხელ დაგვარტყა და არც ისე ბევრი დაგვაკლო. მოდით აქ დავსვათ გოლემი მეგობრებო და აქ გამოგვადგება ზაპი, როგორც ხედავთ მეგობრებო და არ მოგვაყენებს ბევრ დიმეიჯს. მშვენიერია, ძალიან კარგი, აქ გვაქვს შანსი რომ შეუტიოთ და აუღოთ სალი თაუერი და ნახოთ რას მოიმოქმედებს. აქ დაგვისვა ვიზარდი, რომელიც არის საკმაოდ ძლიერი კარდი, შეგიძლიათ მაგალითად ექსიკიუშენერის ნაცვლად ჩასვათ ვიზარდი და ასე ვიჩის ნაცვლადაც შეგიძლიათ ჩასვათ ეს ვიზარდი. ასევე აქ გავუშვათ საისფირითი და აქ ცუდათა ჩვენი საქმე, იმიტომ რომ გოლები დარჩა მარტო და მოდით აქ ფაიერბოლი და მოკლავთ ელექტრო კი არა, ელდი ბარბარიანებს და ასევე ვიზარდსაც მშვენიერია. აქ დრაგონი გადმოვიდა შეტევაში, დაგვაკლო საკმაოდ ბევრი, მაგრამ არა უშავს, არც ისე ბევრი რომ სავალალო მდგომარეობა გქონდეს და გვაქვს შანსი მეგობრებო რომ მოვიგოთ აქ ინფერნო ტაუერი, უნდა დავსვათ რა თქმა უნდა. და აქ გონებს გამოიყენებს ზავს. კი, წინაზე ცასი გამოიყენა და მოდით ჩვენც გამოიყენოთ ზაპი, რომ არ გადმოვიდეს და მთავარ თავერს არ დაარტყას, იმიტომ რომ ძალიან დიდ დიმეიჯს მიაყენებს. ერთი დაყმაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო, და ნახოთ როგორ წარიმართება ჩვენი სიტუაცია. აქ ვოლკირიე გამოგოდგება, ძალიან კარგი. ვოლკირიე, მეგობრებო, გადაიყვანეთ ლეველებს და გამოიყენეთ. ძალიან მაგარია, ეხლაც კი ხმარობ ჩემ თავარ დექსში, ასე რომ თქვენიცით და აქ შანსი გვაქვს რომ ავიღოთ. შვენიერია, კიდე დაარტყოს, არა, ვეღარ მოასწრო, მაგრამ ძალიან ბევრი დავაკელით, შვენიერია და აქ მოდით ექსიკიუშენერი და შეაჩერებს აქ მინიონებს. ძალიან კარგია, მეგობრებო, დამერწმუნებით, თითქმის ვაჩერებთ ყველა შეტევას და ვიგერიებთ და გვაქვს შანსი რომ მოვიგოთ ეს თამაში. საკმაოდ ბევრი დავაკელით და აქ ფაიერბოლი გამოიყენა და ექსიკიუშენერსაც მოარტყა, ასე რომ თქვა და ექსიკიუშენერი ვეღარაფერს ვეღარ იზდავს. Ну, ძალიან კარგი, აქ ისე ინფერნო ტაუერი დავსვათ და ისე გამოიყენებს ზაპს წესით და რიგით. კი, ასეც არის და არ ამგონი აქ მიაღწიოს ჰოგრაიდერმა, მაგრამ მაინც ვიჩი დავსვათ და აქ ვოლკირიანო გადავიტანოთ აქ ყურადღება ბეიბი დრაკონის ვოლკირიეზე და ვიჩი მოკლავს, რა თქმა უნდა, ბეიბი დრაკონს. აქ ფაიერბოლი ვესროლოთ და ძალიან კარგი, აქ ვოლკირიემაც მოარტყა და ძალიან კარგი, თითქმის 1000-ზე ჩამოუყენეთ და შვენიერია, ჯერჯერობით მეგობრებო, ძალიან კარგად მივდივართ აქ, როგორც ხედავთ ვიჩმა შვენიერად იმოქმედა და აქ უნდა დავსვათ ინფერნო ტაუერი, რა თქმა უნდა, და აი სპირიტი დაგოვისვა. რატომღაც და მოდით, როგორც ხედავთ, აი სპირიტი შეაჩერა ჰოგრაიდერი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი და აქ მოდით იგივე სტრატეგიით შეუტიოთ ვოლკირიე. ბეიბი დრაგონმა გადაიტანა ყურადღება ვოლკირიეს და აქ ვიჩი მოკლავს, რა თქმა უნდა. აქ მოდით ექსიკიუშენერიც გავაყოლოთ და შეიძლება ავიღოთ მეგობრებო ეს ტაუერი, აქ ზაპი გვინდა და კი, ავიღებს, რა მაგარია. შვენიერია, წარმოვიდგინეთ 4000 თასზე ვარ და მოიგეთ ეს შეტევა. ძალიან კარგია. Ну, დღეისათვის სულ ეს იყო. ძალიან დიდი ვიდეო არ გამოვიდა, მაგრამ ბევრი დროც არა მაქვს. თუ ასეთი ვიდეო გინდათ კიდე რომ დავდოთ, დალაიქეთ მეგობრებო, თუ 1000 ლაიქზე აუცილებლად მოძენი სხვა დექსაც და დავდებ. ასე რომ, თქვენიცით აბა დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და იმედია გამოგადგებათ ეს დექი. შვენიერი დექია და აბა თქვენიცით.